მოგესალმებით ყველას, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Clash Royale-ს. მოკლედ, სანამ დიდი ხანია არ გადამიყია Clash Royale-ი, მე დავიწყე აქ აჩვა და 2000 ღა მაკლია, რომ ვიშოვო აი ეს ყუთი, Legendary King Box-ი. ამიტომ დღევანდელი დეკი ეს არის სამი სკელეტონი, Ice Wizard-ი, Sparky, Inferno დრაკონი, ღამურები, მეგა ნაითი, ფაიერბოლი და ასევე ლოგი. ამიტომ შევეცადოთ კიდევ ერთხელ რომ მოვიგოთ, ასევე როგორც ხედავთ. ძალიან ბევრჯერ მოვიგე ამ დეკით, რაც დავიწყე ამ დეკით თამაში სულ მოვიგე. აი ეს სხვა დეკი არის უკვე. და ჩემი აზრით მოვახერხებთ რომ მოვიგოთ კიდე. რადგან ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო დეკი, რაც ოდესმე შემიქმნია. კაი, პირველ რიგში, რა ქვია? დიეგო 12. მოდი პირველ რიგში დავიწყებ სპარკით, რადგან მეგა ნაითი მჭირდება რომ ფუშები ფუშები უფრო გავუფუჭო. მაგრამ როგორც ჩანს აქ არ არის. კაი, უფასო არის. მე მეგონა უფასო მოგება იქნებოდა, მაგრამ ეგონა რომ სპარკი შეაჩერებდა, მაგრამ როგორც ჩანს თვითონვე მოკვდა. ინფერნო დრაკონი ცოცხალია ისევ. და უკვე ავუღეთ თაუერი, Royal Ghost-ი ავამუშავეთ. So, იმენა good game-ი ეს სავსე. მოდი, არ მინდა ლოგის გამოყენება, შეიძლება გობლინ ის ქონდეს, გობლინ ბერელი. რაღაც ძალიან კარგად დაიწყო. ჯერ AFK-ზე იყო. აუ, ვიჩი. სო, ეხა დაგვერხა, ვიჩი აქვს. ხო ვამბობდი, აი. მას ყავს გობლინ ბერელი. მოდი ამას დავაგდებ ზედ, როცა აქ მოვა. აჰა. ესეც ასე. და ეხლა ღამურებს დავუსავ, რომ ეს მოვკლათ. ასევე თუ არ იცით, ინფერნო დრაკონი არის ძალიან ძლიერი, რადგან თანდათან უფრო იმატებს დემეჯის დაკლას. მესიჯი. აჰა, დაგვერხა ეხლა. მოდი სამი სკელეტონებით არა, შევეცდები მეთქი, მაგრამ არ იმოქმედა ამან. მაინც ძალიან მაღალ სიცოცხლეზე არის ჩვენი თაუერი. კაი, მოდი ამას შევეშვები. არა, ჯანდაბა, მე მეგონა უფრო წინ წამოვიდოდა. ეს თაუერი აიღო, მაგრამ არა უშავს. სამაგიეროდ მან დახარჯა თავისი ელექტრო ვიზარდი. ოპა, ღამურები ტანკავენ და არა, თითქმის ერთი გარტყმაც მოახერხა. ეს ძალიან ცდილობს, რომ გობლინ ბერელით შემომიტიოს, მაგრამ თვითონვე იცის, რომ ისა მაქვს. ეგრევე იცის, რომ ლოგი მაქვს და ტყუილად ცდილობს რაღაცეებს ეხლა. გეგმა მაქვს. სპარკი. ოპა, დიდი ფუშით მოდის. დავალოგოთ. ვერც ისე ბევრი დააკლო, ამიტომ ეხლა ძალიან დაბალ ელექსირზეა. მოდი ამ გობლინებს შევაჩერებთ სკელეტონებით. კაი, ეგ ტყუილად კი გამოიყენა ეხლა. აა, ისე არა. კი, ეგრე ქენი. არა, ჯანდაბა. Fireball, fireball. ეხლა შეიძლება წავაგოთ. მიდი ბეთები. კარგი. ფარიც მოაშორეთ. არა, შეიძლება მოასწროს და არა, არ უნდა წავაგო, არ უნდა წავაგო. კაი, ჯიჯი. ა შეიძლება მოვიგო? ტანკისთვის, მიდი. ძალიან დაბალზეა. მიდი. მიდი. GG 31 სიცოცხლეზე. Goblin Barrel-ი არ ყავდა, რაც ძალიან იღბლიანი იყო, თორე წავაგებდით. ასევე დავითრე ეს მაგარი იმოუტი, რომელიც იყო აი აქ ამ არენაზე. ასევე აი იქედანაც ვხსნი Legendary King Chests. ამიტომ მოვაგროვოთ და მოდი გავხსნათ Legendary King Chest-ი. პირველ რიგში ტონა გოლდი. მოდი ავიღებ Firecrackers, რადგან ვაგროვებ 1000-ზე რო ავიყვანო. მინიონები უკეთესი იქნება, რადგან ტრეიდი შემიძლია მერე გავაკეთო. და ეხლა Goblin Barrel-ი level 9-ზე მინდა ავიყვანო. მე ეხლა ვაკეთებ იმის მიხედვით, რომელსაც უფრო ხშირად ვიყენებ. მოდი, ეს უფრო დაბალ ლეველზეა, ამიტომ ამის აყვანა შევეცდები. აუ, ეს ძნელია. მოდი Fireball-ი, რადგან ეხლაც მიყენია დექში. ო, ეს ძნელია. მოდი Wall Breaker-ები, იმიტომ რომ უფრო დაბალ ლეველზეა და საბოლოო ლეჯენდარი. ეს იქნება ორივე მაქვს. მაგრამ პრინცესას ავიღებ, მოდი და ტრეიდს ვიზავ. კარგით, მოიცა? ტრეიდ. მაქვს საკმარისი. მე მინდა ეხლა გავხსნა მაინერი, რადგან ძალიან ბევრ დექში. აუ, მოკლედ ისე ლამბერჯეკი ძალიან კარგი იქნება და ელექტრო ვიზარდიც. არ ვიცი მოკლედ რომელს ავირჩევ, ამიტომ გთხოვთ დააკომენტარეთ რომელი დავიყენო საერთოდ. რომელი დავიყენო, ანუ რომელში გავცვალო პრინცესა. მოკლედ მოდი შევიდეთ და იქნებ ავიდეთ ლეჯენდარი არენაზე, რომელიც არის ახალი არენა. მის გარშემო დრაკონი არის და ის თურმე გიყურებს, რომელიც ძალიან მაგრა ძალიან მაგრა ჩანს. კაი, მოდი შევიდეთ. Good luck პირველ რიგში. და უკნიდან დავიწყოთ Ice Wizard-ით. კარგი, აქვს Executioner, რომელიც ძალიან ცუდი იქნება ჩემი ბეთებისთვის. ოპა, იბარბები დაგვერხა. იმედია რეიჯი არა აქვს. არა გაჩე ჯანდაბა. ამეებს ვერაფერს ვერ ვუზავ, ფაირბოლი მომიწევს. თორე ძალიან ბევრი დემეჯი იქნებოდა. ისე რა პუნქტში, ლეველ 10-ზე არის. რატო ეგ? ჩემი აზრით უსამართლობაა. ოპა, მოვიდა. ეცადა. და შევაჩერე. აუ, არ შევაჩერებთ, ჯანდაბა. კაი. პაკა-პაკა თაუერი. და მოდი შევეცადოთ ამ თაუერის აღება არა. ეს executioner-ი ძალიან შეგვაწუხებს. მგონი ეს წაგება არის ჩემი აზრით. მოდი უკან დავსვავ სპარკის. ეხლა მე ვიხდებ დიდ ფაშს. Fireballs მოვამზადებ, რადგან executioner-ი აქვს. შეხედე ნაგლი. იქითკენ რომ შემომიტია, რომ იქითკენ ვეღარ გამეკეთებინა დიდი ფუში. ოპა, ორი ჰიტი იშოვა. მოდი ეს რო გადაკვეთავს. ბეთებს დავუსვავ. მინიონები. არა, ეხლა ეს ისე შრება, რომ მომიწევს ფაირბოლის გამოყენება მინიონებზე საერთოდ. არა, სკელეტონები და მერე კიდე აის ვიზარდი. არა, ორივე თაუერი ამიღო. ოპა, გავუფანტე ყურადღებას. მგონი ეს წავაგეთ, რაში არა იყო. მოვიგოთ და ოპა, value. არა, GG ეს. კაი, GG. მაგრამ მაინც ვერ აიღებ მესამე თაურებს. ჰა-ჰა-ჰა. ხო, მოკლედ წავაგეთ, მაგრამ ხო, მიზეზი არაფერი მაქვს. მაგრამ არაფერი წავაგეთ, მეტი ამაზე უარესი რა იქნებოდა. ხალი ლიგა მჭირდება. 4000 თასზე რომ არის. მოკლედ ერთ რაუნდში ხა შევალთ, შევეცდებით მოვიგოთ. Good luck. კაი, სპარკი უკან. მზად ვარ? კი, მზად ვიყავი. მე გადავები? მომიწევს connect იქნას, რომ მერე ამეებით დავხოცო. ო, სპარკიმ connect იქნა, ინანებს. აუ, დაგვერხა. მეგა ნაითი არ მქონდა საკმარის დროს, მიდი მოკალით, მალე ძალიან ბევრს აკლებს დემეჯს. მოდი ელექსირს ვმოგროვებ. სპარკი. და იქითკენ გავუშვებ. ო, ლეველ 10-იანი სპარკი. აბა დაიჭი ეგ. რომელი მოიგებს ლეველ 10-იანი, მაგრამ აუ, მე გადავები? აპა, ამაზე გაიფანტა ყურადღება და ესეც მოკვდა. კარგი, როგორც ჩანს ფაირბოლი უნდა შევინახოთ ამ მაშქითი, არ ვიცი ქართულად როგორ არის მასკეტერისთვის, მუშკეტერისთვის, აი, გამახსენდა. კარგი, წავიდა შეტევა. რა თქმა უნდა, ვოლკერი ყავს. თითქმის მოკლა ჩემიანმა მეგა ნაითმა ვოლკერი. ეს ბევრს ვერ დააკლებს, ამიტომ გავუშვებ. და რა თქმა უნდა, ასეთი ფუშით მოდის, არა? სპარკის დადება მომიწევს ყურადღების გადასაფანტად. ო, გადარჩა სპარკი. შანსი მაქვს ეხა რომ ვინაგლო აქ. Yes, გამომივიდა. ინფერნოთი, ინფერნო დამავიწყდა სახელი. კი, ინფერნო დრაკონით გავუფანტე ყურადღება და მერე კიდე მოვკალი. აუ, რატო შემაზიზღა იმენა ვოლკერი ამან? ოპა. წამოიყვანა ეხლა ბანდა ამან. მაგრამ მაინც მოვიგეთ. აბა, good game. ტირილის იმოუჯი. მოკლედ, მაინც დავბრუნდით რამდენზეც ვიყავით, იმედია. იცი ვნახავ. კი. მოკლედ, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დაასუბსქრაიბერეთ, გამოიწერეთ არხი, ასევე გააზიარეთ არხი, რადგან მე მინდა გადავიღო უფრო ბევრი ვიდეოები, ამიტომ დამიკომენტარეთ ასევე რა გადავიღო. მე მაქვს თამაშები Brawl Stars-ი, Clash Royale, Clash of Clans, PUBG Mobile და Zooba. ესენი არ ჩავთვალოთ, რადგან Pokemon Go-ზე გარეთ ვერ გავალ. ეს ბანძობა თამაშია, ესენიც ბანძობებია. მოკლედ, დამიკომენტარეთ მანდედან, რომელიც გინდათ რომ გადავიღო და გნახავთ შემდეგ ვიდეოზე. ნახვამდის.